შეხოთაზე ჩვენ მოწვეულები გვყავდა ოჯახის ექიმები, სოფლებიდან გურჯაანის რაიონის წმუნებულები და შესაბამისად თვითონ საკრებულო სამსახური იყო და გამგეობა უძღვებოდა ამ შეკრებას. მიზანი იყო ის, რომ საყოველთაო დაზღვევის მფლობელები გახდნენ პედაგოგები მთელ საქართველოს მასშტაბით. ამ შემთხვევაში გურჯაანზე იყო და გურჯაანის რაიონის პედაგოგებზე ლაპარაკი, მათ მიეცა თავისუფალი არჩევანი. ნიშნავს ის, რომ მათ გეგმიური ამბულატორიული მომსახურებისთვის უნდა აირჩიონ კლინიკა, სადაც გაივლიან რეგისტრაციას და ამბულატორიულ სერვისებს მიიღებენ იმ კლინიკაში. რაც შეეხება ქირურგიულ მომსახურებას, ამას უკვე თვითონ გადაწყვიტავს პედაგოგი, რომელ კლინიკას მიმართო და სად ჩაიტაროს ეს ადვილის ქირურგიული სერვისი. ჩვენ სწორედ ჩავრთეთ მიზანმიმართულად ის ჯგუფები, რომელიც არის ოჯახის ექიმები, რადგან ყველაზე მეტი შეხება მოსახლეობას და ამხრივ აქვს მათ, იყო პოლიკლინიკის და ასევე კლინიკების წარმომადგენლებიც, რომელიც არსებობს ფუნქციონირებენ გურჯაანის ტერიტორიაზე და მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა. ასევე წმუნებულის აპარატია, წმუნებულის სამსახური გაერკვა იმ სიტუაციაში, როგორ მისეს მიმართულება, რა ვის უნდა მიმართოს მოქალაქემ და რა სახით დააყვალიანონ. 1 აპრილიდან თავისუფალ არჩევანს მიიღებს უკვე ყველა ის მოქალაქე, ვინც არ მიწეოთა პოლიციის მფლობელი, ანუ ვისი ვადაც გადის უკვე პოლიციის მოქმედებით, ის ავტომატურად ხდება სახელმწიფოს, ანუ საყოველთაო დაზღვევის პაკეტის მფლობელია. ეს იქნება 218 დადგენილების მუხლით, რომელიც მოიცავს სოციალურად დაუცველი ფენის დაზღვევას. რაც შეეხება 165 დადგენილებას, ეს გახლავთ პენსიონერების და 0-დან 5 წლამდე და სტუდენტთა დაზღვევა, რომელიც სექტემბრის თვეს გავავადა. ესეც ყველა ის პაკეტი, რომელსაც უმთავრდება მოქმედების ვადა, ხდება უკვე საყოველთაო დაზღვევის, ანუ სახელმწიფო დაზღვეული. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საკრებულო გაუკეთებს ორგანიზებას, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს და ჩვენ თვითონაც, მე როგორც დეპუტატი, რომელიც ვარ სოციალური კომისიის წევრი და კურირებ ჯანდაცვის სფეროს, ვალდებულად ჩავთვალე ჩემი თავი. ჩვენ შევხვდებით სოფლის მოსახლეობას, სოფლების მიხედვით გაკეთება შესაბამისად გრაფიკის სახით და მთლიანად მივაწვით მოსახლეობას ინფორმაციას, ვისი უფლება აქვს, როგორ უნდა მოიქცნენ, ვის მიერ კითხონ, ანუ გამოიყენონ თავიანთი მინიჭებული უფლება იმის და მიხედვით, როგორც არის შესაძლებელი და როგორც არის ეს კანონით გათვალისწინებული. საკრებულოს ერთ-ერთი წევრის ინიციატივით, ეს გახლავთ ხარლოტონი ხათუნაჭონიაშვილი, შედგა შეხვედრა. შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. უბნის ექიმები იყვნენ ძირითადად ჩვენი შეხვედრის მონაწილენი, ჯანდაცვის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, პოლიკლინიკის ხელმძღვანელები და ის წმუნებულები, რომლებიც უშუალოდ აქტიურ ურთიერთობაში არიან საზოგადოებასთან, მოსახლეობასთან. და ძირითადი ჩვენი შეხვედრის მიზანი სწორედ ის იყო, რომ გამხდარიყო ჯერ უშუალოდ ჩვენი წმუნებულებისთვის, ტერიტორიული ორგანოს თანამშრომლებისთვის ცნობადი და განსჯადი თვითონ ეს პროგრამა, ეს პროცესი და შემდეგ მათ მიეწვდინათ შესაბამის ინფორმაცია თავიანთი მოსახლეობისთვის. და მე მგონი ეს ღონისძიება შედგა და შედგა წარმატებით. მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილისთვის უნდა გახდეს ცნობადი, რომ კი არის დაზღვეული სადღაც, მაგრამ კონკრეტულად სად მისთვის ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით არ იყო ცნობილი. და არა, მას უფლება აქვს რომ შეარჩიოს, აირჩიოს სწორედ ისეთ კლინიკაში, ან ისეთ ამბულატორიაში და ისეთ ჯანდაცვის სფეროში დაცებულებაში მივიდეს, სადაც მას ეს უფრო მაღალ სერვისს თავაზობენ. ყველამ უნდა იცოდეს, ყველა მოსახლემ, რომ მას სრული არჩევანის უფლება აქვს და ვალდებულია უნის ექიმი განმარტება გაუკეთოს თუ რომელ დაცებულებაში რა შეღავათებია, რა ნოზოლოგიები ფინანსდება, რა რაოდენობით ფინანსდება და ეს სიკეთე, უზარმაზარი სიკეთე, რაც სახელმწიფო მოსახლეობისთვის აკეთებს, ყველასათვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო და მე მგონი მიზანი მიღწეულია.